თბილისში ძლიერი წვიმის შედეგად საგანგებო სიტუაციების სამსახურში 153 შეტყობინება შევიდა. უწყების განმარტებით შესული შეტყობინებების ნაწილი ფიქტიური აღმოჩნდა. ყველაზე მეტი შეტყობინება ფიქსირდებოდა კლდანი ნაძალადევის რაიონიდან. შეტყობინებები შემოსულია ასევე დიდუბე, ჩუღურეთი, სისან, სამგორისა და ვაკესაბურთალოს რაიონებიდან. ქალაქის მასშტაბით სამუშაო სამუშაოებში ჩართულიყო თბილისის ყველა სახანძრო სამუშაო სამსახური. ბოლო ინფორმაციით წყლის ძლიერმა ნაკადმა დააზიანა კლდანის სოფელი გიორგი წმინდას დამაკავშირებელი გზა, მეხანძრე მაშველება უნივერსიტეტის ქუჩაზე ჩარჩენილი მანქანების უსაფრთხო გაყვანა უზრუნველ დღეს. ვარკეთელის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე ხის წაქცევის გამო კი გზა ჩაიხერგა, თუმცა მაშველებმა მისი გაწმენდა მალევე მოახერხეს. ახმეტელის მეტროს მიწისქვეშა გადასასვლელში იყო დაახლოებით წყალი 40 სანტიმეტრამდე. მეხანძრე მაშველების მიერ დაიწე დახმარება მოსახლეობას და გამოყვანილი იყვნენ მიწისქვეშა გადასასვლელებიდან. ასევე სარაჯიშვილის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე ასე უხვი ნალექის გამო გაჭედილი იყო რამოდენიმე მანქანა.